საქართველოში ყველაზე მეტად გავრცელებული დანაშაულები ქურდობა, ძარცვა და ნარკოდანაშაულია. 2020 წელს მსჯავრდებული პირების 20%-ზე მეტი სწორედ ქურდობისა და ძარცვისთვის გასამართლდა. რაც შეეხება ნარკოდანაშაულს, 2010 წლიდან მოყოლებული დღემდე მისი წილი 20-დან 40%-ამდე მერყეობს. ჩვენ ვიკვლიეთ ამ დანაშაულების გამომწვევი სოციალური ფაქტორები, მათი გავლენის მასშტაბები ადამიანებზე და ის გარემო, რომელიც ხელს უწყობს ამ დანაშაულების ჩადენას. გამოვკითხეთ 700-მდე რესპონდენტი, მათგან ნაწილი ამ დანაშაულებისთვის ყოფილი მსჯავრდებულია, ხოლო ნაწილი ამჟამად მსჯავრდებული ადამიანების ოჯახის წევრები არიან. გამოკითხულთა ძირითადი ნაწილისთვის ქურდობის და ძარცვის ჩადენის ფაქტორები ფინანსური ვალდებულებები და ეკონომიკური გაჭირვება გახდა. კერძოდ, რესპონდენტთა ძირითადმა ნაწილმა დაასახელა შემდეგი სოციალური ფაქტორები: საბანკო და სხვა სახის ვალები, აზარტული თამაშებით გამოწვეული ფინანსური ვალდებულებები და უთანასწორო სოციალურ-ეკონომიკური გარემო, ანუ საკუთარი თავის რეალიზების შეუძლებლობა საზოგადოებაში. ამასთანავე გამოკითხულთა დაახლოებით 25%-მა დანაშაულის ჩადენის მოტივად საახლობლო გარემო დაასახელა, რომელიც შედგებოდა მსგავსი დანაშაულებრივი წარსულის მქონე პირებისგან. საგულისხმოა, რომ გამოკითხულთა დაახლოებით 10%-მა დანაშაულის ჩადენის მოტივად ინფორმაციის ნაკლებობაც დაასახელა. კერძო, დანაშაულის ჩამდენებს არ ჰქონდათ ინფორმაცია რა სამართლებრივ რისკებს ან მოსაოდნელ სასჯელს ითვალისწინებდა ქურდობისა და ძარცვის ჩადენა. რაც შეეხება ნარკოდანაშაულს, ამ შემთხვევაშიც მნიშვნელოვნად გამოიყო სოციალური პრობლემები, თუმცა ამ შემთხვევაში უფრო მეტად ჭარბობდა სხვა დამატებითი ფაქტორებიც. კერძოდ, ნარკოდანაშაულის ჩამდენ პირთა უმრავლესობამ გარდა სოციალური და ეკონომიკური პრობლემებისა დაასახელა შემდეგი სახის დამატებითი ფაქტორები: გარემო, რომელიც ხასიათდება მიმღებლობით ნარკოტიკული საშუალების მოხმარების მიმართ, ინტერესი ნარკოტიკული საშუალებების მიმართ, ნარკოტიკების მოხმარება რეკრეაციისა და გართობის მიზნით და ინფორმაციის ნაკლებობა ნარკოტიკების მავნეზე გავლენისა და ნარკოდანაშაულის შესახებ. აღსანიშნავია, რომ რესპონდენტთა უმრავლესობის აზრით ნარკოტიკების მომხმარებელი ნებისმიერი სოციალური თუ ეკონომიკური კლასის წარმომადგენელი შეიძლება გახდეს და ამ კუთხით მიდითება რომელიმე სოციალურ კლასზე ან სოციალურ სტატუსზე არ იქნებოდა მართებული. საინტერესო და დამაფიქრებელია, რომ მიუხედავად ამ ორი ტიპის დანაშაულის გამომწვევ მიზეზებს შორის არსებული გარკვეული ბუნებრივი განსხვავებებისა, დანაშაულის ჩადენის დროს როგორც ნარკოდანაშაულის, ისევე ქურდობის და ძარცვის ჩამდენი პირების სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობა მეტნაკლებად მსგავსი იყო. კერძოდ, უკიდურესად დაბალი იყო შემოსავლების ოდენობა, რაც გამოიხატებოდა იმაში, რომ რესპონდენტების აბსოლუტურ უმრავლესობას ან საერთოდ არ ჰქონდა შემოსავალი, ან ის 700 ლარზე ნაკლები იყო. გარდა ამისა, რესპონდენტთა უმრავლესობა მიუთითა, რომ მათ დანაშაულის ჩადენის დროს მხოლოდ საკვებისთვის საკმარისი ფული ჰქონდათ, ხოლო ყველა სხვა საჭიროების დასაკმაყოფილებლად, მათ შორის ტანსაცმლის თუ ფეხსაცმლის საყიდლად, ფული უნდა დაეზოგათ ან უნდა ესესხათ. კვლევის შედეგების საფუძველზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ სახელმწიფოს პოლიტიკა პრობლემურია როგორც ნარკოდანაშაულის, ასევე ქურდობასა და ძარცვასთან მიმართებით, რადგან ის მხოლოდ დამნაშავის დასჯაზე და რეპრესიაზეა მიმართული. ქურდობისა და ძარცვის შემთხვევაში აუცილებელია დანაშაულის მიზეზებთან ბრძოლა, რაც საზოგადოების წევრების ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებას, დასაქმებასა და განათლებაზე მათ მეტ ხელმისაწვდომობას გულისხმობს. ნარკოდანაშაულის შემთხვევაში ამ მიდგომებთან ერთად აუცილებელია, რომ სახელმწიფოს ჰქონდეს სრუნვისა და მკურნალობის ხარისხიანი და ხელმისაწვდომი პროგრამები. მნიშვნელოვანია, რომ დანაშაულთან ბრძოლისას სახელმწიფო ეყრდნობოდეს სოციალური პოლიტიკის მექანიზმებს და დანაშაულის პრევენციას, არა ადამიანთა რეპრესიის, არამედ მათი სოციალური გაძლიერების გზით ცდილობდეს.